მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია გადაცემა პარადიგმები და პარალელები თეატრალურთან ერთად. დღევანდელი ჩემი სტუმარი ბოლო დროის პოლიტიკური ცხოვრების უარყოფითი გმირი, ცოტნე ცოტაშვილია, რომლის პიროვნებასთან დაკავშირებითაც საზოგადოებას ძალიან ბევრი კითხვა დაუგროვდა. მაშასე კითხვა პირველი. რას უკავშირებთ თქვენი რეიტინგის ასეთ მკვეთრ ვარდნას? მოგესალმებით. რას უკავშირებდა ჩემ წინააღმდეგ გაგორებულ შავ პიარს? ალბათ იცით, რომ კომპლი უცესხლოდ არ არსებობს. როგორ არ არსებობს? პიროტექნიკოსებს კითხეთ თუ არ არსებობს. ხო, მაგრამ მაშინ მითხარით, რომ ბრალდებას უარყოფთ ან რომელ სადასტურებთ? შეგიძლიათ ეს თემა უფრო ფართოდ რომ გაშალოთ? როგორ არ შემიძლია? თქვენ უნდა გითხრათ, რომ ძალიან დამღალეთ ყველა. რას გულისხმობთ? აი კიდე. სურაღაცას მახსნევინებ და სურაღაცას მერჩით. თან მიღიმი და თან ერვებს მიშლით. სიმართლე თქვენ არ გაინტერესებთ ხალხო და ტყუილი თქვენ არ გინდათ. მოდი ხა შენ მითხარი, რას ეძებთ და რას გადამეკიდეთ? ოდია. ვინა? ბატონო ცოტნე, კორექტულად თუ შეიძლება და თემას დაუბრუნდეთ. დაუბრუნდეთ. მოკლედ, ამომივიდა ხალხო ყელში ეს დილიდან საღამომდე უაზრო თავის მართლება. და საერთოდ მე მივდივარ პოლიტიკიდან. რაც გინდათ ისქენით ხალხო, ვინც გინდათ ის გააპიარე და ვისაც უნდა იმან ააშენოს ეს ქვეყანა, მოგსწყნიათ პატრონი ყველას. წავედი.